მარიამობის გამესმკრული მეგობრებიდან ერთ-ერთი გადარჩენილი შემთხვევის საქამდე უცნობ დეტალებს ყვება. იმ ღამეს პირველი ტყვია ბექას ირბილაძეს მოხდა. დაჭრილი საავადმყოფოდან 3 დღის წინ გამოწერეს. სირბილაძე მომხდარს ასე იხსენებს. კრა ხელი დამეჯიკა მან შემაგდო მანქანაში და მის მე დამეწყეს მამაშვილმა შიგნით ყმევა. გავაღი კარები და გადამოწია ტანი და მათრის მანქნით. როინია კირთაძეც განე იყო. სირბილაძე ყვება რომ ამის შემდეგ კუბლაშვილი მანქანით სახლში დაბრუნდა იარაღი აიღო და გზაზე ფეხით მიმავალ ბიჭებს შეხვდა. პირველი მე მომხვდა ტყვია. დავეცი მე ჩემ ძმას, ვაჟიას, ჩემ ძმას და ჩემ ძმამ დაიძახა ნუღაგვესრიო. არ გინდა თუ და არ გაჩერდა. მე მოვიდა წიხლებს გვირთავდა რომელი ხარ თქვტარიო, მე ჩაბრუნებული იყავი სუნთქავდი. აიღო თოფი და შორი ახლო და მესრულა. ესეც მოკდა ამაწებია მე თავი ყტარიაო დამარტყმებია თავი და წავიდნენ გვერდზე გიგინებოდნენ და ეს გიორგის დაუწყეს როლა მე. საქმის მასალების მიხედვით ბექამ და მისმა მეგობრებმა დავით კუბლაშვილი და მისი შვილი სასტიკად სცემეს, თუმცა სირბილაძე ამას კატეგორიულად უარყოფს. სოფელში დანაშაულის მთავარ მონაწილედ იმ ძღოლს მიიჩნევენ, რომელსაც ბრალდებული იარაღით შემთხვევის ადგილამდე მიიყვანა. თუ არსებობს კანონი ხო? მოვითხოვთ იმას, რაც შეიძლება, თუ არა მეც ბიძავარ, სირბილაძე ვარ, ჩვენ გავაკეთებთ ჩვენსას. აქ მთავრობა, მთავრობა დამთავრებული სახელმწიფო. არა მარტო შვილი ძია, აი ეს თვითონ ვინც იყო მძღოლი, აი ისაა დასაჟელი. აი იმას შეეძლო რომ ყველაფერი აეცილებია, ვიღაცა როინია. როინ კირთაძის მეუღლე მომხდარ სხვაგვარ ატყვება. იგი ამბობს, რომ მისი მეუღლე ერთადერთი იყო, რომელმაც ჩხუბში ახალგაზრდების გაშველება სცადა და ნაცემი კუბლაშვილები მანქანაში იმ პირობით ჩაისვა, რომ საავადმყოფოში წაიყვანდა. თუმცა მათ კირთაძეს საავადმყოფოს ნაცვლად სახლში წაყვანა სთხოვეს. სოფელში მისვლის შემდეგ კი ვიდრე კუბლაშვილი სახლიდან გამოვიდოდა, მას საჭესთან ჩათვლიმა. ამიტომ ის თუ როგორ გამოიტანა იარაღი კუბლაშვილმა სახლიდან არ დაუნახავს. ანუ იმ ადგილზე ამ ლაპარაკ-ლაპარაკით მოვიდნენ, უცებ დაიყვირა ლაპარაკში, რომ გამიჩერეოდა. ფოშ ხომ მიდივართო კაცო, არა გამიჩერე ჩქარაო, მეორე დაუყვირებია და გაჩერმეს გავაჩერე ინსტინქტურად, ეხა მიყვირა გააჩერე და გაჩერება წამოხტომა, გადმოხტომა მანქანიდან ასროლა ერთი იყო. მოკრული მეგობრები ერთმანეთის გვერდით დაასაფლავეს. დაკრძალვის ხარჯები ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობამ დაფარა.